და რა თქმა უნდა, აი ისიც. შენც უნდა გადამიღო? ეს სარკისებრმა გადაღებამ ხო შემჭამა რა. გადაღება მაინც იცოდე ქალო. იცი? აბა, რას იღებ ქვემოდან? მე და ციცო სპაში მივდივართ. აა, გამარჯობათ. აუ, ციცო მიღებს, მე ვიღებ და ისეც იღებს. კაი. გადაღება რო ციცო, მანახე შენი ტუფლები? აბა პროფილში მანახე. პროფილში განახო ჩემი ტუფლები? ვაიმე რა არის? 20 კაპიკიანი ტუფლები არა? წამო, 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 დავისვენოთ. ნახე როგორ მიღებს ნახე. შენი საქმე არ არის შოუ, ქალო, მიხედე ოპერაციებს. გამარჯობა. გამარჯობათ. ჰა? ხო. შენ კი ისწავლი გადაღებას და შოუმენობა კი გეხერხება და მე ვისწავლი ოდესმე შენ იმას? რას? შენს პროფესიას. გაკეთება? ასეთ ამინდში უნდა წახვიდე სპაში. არა ციცო. აბა რა. Yes. ნაყინი შეუკვეთე. ნაყინი არა, ყავა. ყავა ნაყინი. ჯერ არა ოღონდაც მე ჯერ მასაჟი მაქვს. მიყვანე ბაზარში, მეც წამიყვანეო და მიმყავს. აი ციცო, ეს არის ბაზარი. მოგწონს ციცო ბაზარი? წამო ვიბაზროთ. ა მიდი მიდი. სუშები რა ვიცი, რა გინდა? ა მიდი მიდი. სუშები რა ვიცი, რა გინდა? ციცო, შეგვსვი ფუდგუდზე? მოგწონს ხო? აი მე ვგიჟდები ამ ავოკადოზე, რა მეშველება? ერთი რეცეპტი უნდა გამოვართვა. როდის გექნება კაი მანქანა? მალე, მალე მანქანა. ძალიან მალე. რა არის ეს რა არის კაცო? კაცო, მანქანას კი აქვს შუქი, ოღონდ მე რომ ავიწყდება, მერე აკუმულატორი იძლება. ვაიმე ციცო, არ იცი რომ ჩვენზე ჭორაობენ ზოგიერთები, რომ ეს იაო ციცოს გარდა მეგობარი არ ყავს. აა, ქალო განათება მინდა. ციცოს გარდაო მეგობარი არ ყავსო. ყველა დაიფრინაო. და ციცო ჩემი მეგობარი კი არ არის. ციცო ჩემი ოჯახის წევრია, ჯერ ერთი. ჩვეულებრივად და მეგობარი იმდენი მყავს. მე როგორ ქანაობს ეს, რომ ვახშამს რო ვაკეთებ, ხო? 12 კაცზე მეც ვერ ვსვამ ამ მაგიდაზე და სირცხვილით ვიწვი ხოლმე როცა მეც ვერ მეპატიჟე. ციცო დამენჯღრა ტანი და იო, მარაზის ხალი გადავაკეთო, ეხლა დავიკიპინო. წითელი ხალიჩა გინდა დაკიპინო? ჯერ ერთი ეს რა თქვი ციცო? ეს ჭორი არ არის, ეგ შურია, გაარჩიე უნდა ჭორი და შური ერთმანეთის. აჰა. აი. ჭორი და შური დამეგობრდნენ. რა მივიღეთ? მივიღეთ კესკინიკა და კიკიმორა. გაჩერდა მანქანა წითელზე. რა თქვი ციცო? შენ ხომ მკითხე რა მივიღეთო, შური და ჭორი დამეგობრდნენ რა მივიღეთ? ხო. მივიღეთ რაღაცა, რომლის სახელიც არ ითქმება. ჩვენ შორის უკვე ის სიტყვებია, რომელიც უკვე აღარ ითქმება. აუ, დედა, დედა, სად ისწავლე ეს დიპლომატია? დამეცეთ მაგამდე. არა, სად ისწავლე ეს დიპლომატია? სად ისწავლე? დიპლომატია არ არის ეგ. პოეზია.